ჩვენი კურსი მოიცავს ხელოვნების ისტორიას ეპოქების მიხედვით და ამავე დროს განიხილავს სხვადასხვა ეპოქაში მოღვაწე სხვადასხვა ხელოვანის ბიოგრაფიასაც, ისტორიულ კონტექსტსაც და ამავე დროს სახასიათო ნიშნებსაც. ჩვენი კურსი სიღრმეში ბოლომდე ვერ შეგიყვართ, მაგრამ თქვენ გაგიგვივებთ ინტერესს იმის მიმართ, თუ რა ხდება ხელოვნებაში. გაგიჩენთ სურვილს, რომ ჩაუღრმავდეთ, შეისწავლოთ, უფრო ახლოს გაიცნოთ ესა თუ ის ეპოქა, ესა თუ ის ხელოვანი. და ეს არის ჩვენი ამოცანა ძირითადად, რადგანაც ხელოვნება ეს საოცარი სფერო ადამიანის მოღვაწეობის. ხელოვნება შეუძლებს ხოთ ადამიანს რეალურად აგრძნობინოს ადამიანია, იმიტომ რომ ხელოვნების ქნილება, ხელოვნების შედევრი ადამიანს უფრო მეტად აგრძნობინებს, რომ არსებობს, ვიდრე სინამდვილეში არსებობს, ვიდრე გონია რომ არსებობს. ხოლო ხელოვნება, როგორც ამბობს დიდი შილერი, ეს მართლაც ვარჯიშია თავისუფლებაში. თუ თავისუფლების რეალური შეგრძნება გინდათ, თუ გინდათ განიცადოთ ხელოვნება, როგორც თქვენი შინაგანი სიცოცხლის გააქტიურების საშუალება, მოუსმენთ ჩვენ ამ შესავალ კურსს და მე ჩაუღრმავდით ხელოვნების საიდუმლოს.